მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, გავაგრძელოთ ჩვენი საუბრები სარწმუნოების შესახებ. დღეს გვექნება ასეთი თემა: ქრისტიანული თავისუფლება და რელიგიური მონობა. თუ შენ ხარ მონა, მაშინ უნდა დაემორჩილო შენს ბატონს. როგორი ბოროტიც არ უნდა იყოს ის, როდესაც ჩვენ გვაერთიანებს სიყვარული, მაშინ ვიფიქრებთ ერთნაირად. მონობა არის ის, როდესაც მონა უცბად პასუხობს: დაუძახებ და ის მაშინვე მოდის. და როდესაც დაუძახებ და პასუხად გესმის: თუ შევძლებ მოვალ, მაშინ ეს არ არის მონობა. მორჩილება ეს არ არის მონობა. პავლეს არ ცხვენოდა, როდესაც ის თავს ქრისტეს მონას უწოდებდა: მონობა არის ის, რასაც თავს უმორჩილებ. მე ყველაფერს ვაკეთებ უფლის გულისთვის, ამიტომ არ მეთაკილება თავს უწოდო ქრისტეს მონა. მემორჩილები უზენაესის გადაწყვეტილებებს და მემონები უზენაესის ძეს, რადგან მან თავის მსახურად გამომარჩია სხვა ყველა ჩემს ძმებს შორის. მორჩილება ეს არის უპირობო და დაუყოვნებლივ შესრულება ბრძანების, რომელიც მოდის ქრისტედან და არ ადამიანიდან. აბრაამს არ გაუპროტესტებია უფლის გადაწყვეტილება, ამიტომ ჩაეთვა და რწმენა გამართლებად. ის სრულიად დაემორჩილა უფლის გადაწყვეტილებას გაუპროტესტებლად, რადგანაც დაწერილია: ღმერთს განაჭუა ესწავლება, როდესაც ის ანგელოზებს ასამართლებს. იობის 21:22. აბრაამ სწამდა, რომ ყოველ უზენაესის ნებისმიერი გადაწყვეტილება არ საჩივდება. დღეს საქართველოში აშენებულია დიდი რაოდენობის ტაძრები, მაგრამ ვერ ვიტყვით, რომ ისინი ღმერთთან აახლოვებს ხალხს. ხორცელი ადამიანები აშენებენ ტაძრებს, უმეტესი ადამიანებისა კი ცხოვრობენ იმ გაგებით, რომ მოვიდა ქრისტე და თქვა: თქვენ ხართ ტაძარი. ანუ თქვენი თუ დაუშინოთ ტაძარი ცოცხალ ღმერთს, როგორც ამბობს მოციქული პეტრე: როგორც ცოცხალი ქვები თქვენც აშენით სულიერ სახლად. პირველი პეტრეს წერილის 2:5. როგორ დიდი ტაძარიც არ უნდა უშენო ღმერთს, მაინც ვერ დაატებენ იქ. სოლომოს ესმოდა ის, რომ თუ ღმერთი შევა ტაძარში, ის უნდა დაპატარავდეს. და ეს უკვე განდიდება კი არ არის, არამედ დაპატარავება. ყველაზე მთავარია, რომ ღმერთი იყოს ადამიანში და ეს სრულებით არნიშნავს იმას, რომ ღმერთი ვეძებოთ სხვადასხვა ტაძრებში და ეკლესიებში. იმიტომ ვერ პოულობენ ღმერთს, რომ ის უნდა ეძებო სიწმინდეში, ჩვენ საკუთარ თავში, რომ როგორც ცოცხალმა ქვემა ააშენოთ სულიერი სახლი. ასეთი ადამიანები თაყვანს სცემენ ღმერთს თავის თავში. ყველა ადგილზე თავისი წმინდა ცხოვრების მსახურებით სულში და ჭეშმარიტებაში, რადგანაც უფლის შემეცნება უმეტესია აღსავლენზე. 2:13-6:6 ვკითხულობთ ამას. საქართველოში მრავალი სალოცავია და წმინდა ადგილი, მაგრამ მნიშვნელოვანია მდგომარეობა და არა ადგილი. არის ხოლმე, როდესაც გული არის დამძიმებული. ყველაფერი ეს კი ხელს უშლის შენ სულიერებას. იესო ქრისტემ თქვა: თქვენ ეძებთ ყურის მამებელ მასწავლებლებს. იესო ქრისტეს სიღრმე იყო მის უბრალოებაში. მას არ ჰქონია სურვილი დაიარსა რელიგიური ორგანიზაცია და საფუძველი ჩაიყალა პოლიტიკურ პარტიას ან რამე მიმდინარეობას, თუნდაც ეროვნულ მოძრაობას, როგორც დღეს არის ეს იუდაიზმისა და ბუდიზმის სახით. მაგრამ რომელი იქნება მართველი რელიგია, ამაზე პასუხი არავის არ აქვს. ისინი ამობენ: პავლეს წერილებშია კარგი რამ, თუმცა იშვიათად თუ ცხოვრობს პავლეს დაწერილით ქრისტიანების უმრავლესობა. მათ უბრალოდ მიაჩნიათ, რომ პავლე არის ამ საქმეში საუკეთესო, თუმცა თავად ეწინააღმდეგებიან იმას, რაც პავლემ დაწერა და ამბობენ: მე აპოლოსი ვარ, მე კეფასი და ასე შემდეგ. მათ ავიწყდებათ, რომ ბიბლია ყველასთვის ერთია, აღარ არსებობს განსხვავებები, ამიტომ რელიგიური დაყოფა ეს არ ემსახურება იესო ქრისტეს სწავლებას. პავლე ამბობს: თუ გწამს, რომ იესო ქრისტე არის უფალი, რომელიც მამაღმერთ მაღადგინა, მკვეთით გადარჩები. რომაელების 10:9. მას არ უთქვია ზედმეტი რამე. თუ იქნებოდა რამის დამატება საჭირო, ის აუცილებლად გეტყოდა ამის შესახებ. მაგრამ რატო არ ახსენა პავლემ რელიგიური მიმდინარეობა, თუ რარწმენის აღსარებელი იყო ის თავად? მან აღიარა, რომ ის იყო რჯულით ფარისეველი. მოციქულთა საქმეების 23:6 ამბობს ამას. მიუხედავად იმისა, რომ ქრისტეს ეზიარა, ის მაინც აცხადებს, რომ ფარისეველია რჯულით, რადგან მას ჰქონდა მკვეთრი დაუდგომის იმედი. ჩვენი ლოზუნგია: მართალი კვლავ მართლობდეს და წმინდა კვლავაც წმინდოდეს. გამოცხადების 22:11. მართალი ის კი არა, ვინც ცნებებს იცავს, არამედ ის, ვისაც ღმერთი ამართლებს. თუ შენ იცავ ცნებებს, არ იპარავ, არ მრუშობ, არ კლავ და ასე შემდეგ, მაგრამ ამის სურვილი გაქვს, ეს არ გამართლებს. წმინდაა ის, ვინც ყველაფერს, რასაც აკეთებს, აკეთებს სიყვარულით.
წმენა არის ის, რასაც ისმენდა გჯერა. Თუ დაინახე ის, წმენა აღარა. Მორწმუნე თუ ხარ, უნდა გქონდეს ნაყოფები. Როდესაც ღმერთისას ურევ ხორციელში, ანუ მიწიურში, მაშინ ნაყოფები არ გექნება. Ჩვენ თუ გვინდა ღმერთისას და თუთისოფლისას, მაშინ ნაყოფებს ვერ მივიღებ. Უფალი რომ ღმერთი ყოფილიყო, იტყოდა, რომ ისრაელის კვნესამ ჩემამდე მოაღწიაო, მაგრამ ის ეუბნება მოსეს. Ჩამოვედი, რათა ვიხსნა ისრაელი ეგვიპტელთა ხელიდან და წავიყვანო მაგ ქვეყნიდან მადლიანსა და ვრცელ ქვეყანაში. Გამოსვლათა წიგნის 3:8. იყო თუ არა ეს უფლის ანგელოზის ამება, რომელიც მოსეს დაილაპარაკა მაყოლოვანიდან? Რა თქმა უნდა, მამა ხილული სახით არ ჩამოსულა მოსესთან, რადგანაც დაწერილია: ღმერთი არავის არ უნდა ყავს. Არამედ ეს იყო უზენაესის ცხებული, რადგან ზუსტად ეს უფლის ანგელოზი, რომელიც ღმერთის სახელით ელაპარაკება მოსეს, ეუბნება: როცა ეგვიპტიდან გამოიყვან ჩემ ერს, თაყვანი ეცით ღმერთს ამ მთაზე. გამოსვლა 3:12. თუ ღმერთი თვითონ იყო, მაშინ იტყოდა: თაყვანი მეცით ამ მთაზე მე. მაგრამ ის ამბობს: თაყვანი ეცით ღმერთს ამ მთაზე. იგივე ხდება აბრაამის შემთხვევაში, სოდომ გომორას დასჯის დროს. აწუმა უფალმა უფლისაგან: ვინმემ რომ არ იფიქროს, თითქოს არის ეცაში ორი მამა, ორივე უშობელი, ამიტომ უნდა ვიცოდეთ, რომ ხილული სახით მამა ღმერთი არასოდეს გამოცხადებია ჩვენს მამებს შუამდინარეთში, მესოპოტამიაში. ყოველთვის იგზავნებოდა უზენაესის ცხებული მამის სახელით. ყოვლის მართველი კაცის ძე ზეცაში, რომელსაც აქვს ძალაუფლება მიცემული სულთა უფლისაგან. როგორ ფიქრობთ, მოსესთან სულთა უფალი, ანუ მამა ღმერთი ჩამოვიდა, თუ უფლის ანგელოზი? თუ კი ეს ორივე ერთ იგივეა, ის ვინც ღმერთის სახით იგზავნება, თვითონ ის ხომ ვერ იქნება, რომელმაც გამოაგზავნა? მე რომ ჩემი შვილი გავაგზავნო სადმე, ეგ იმას ხომ არ ნიშნავს, რომ მე პირადად მივედი მასთან, ვისთანაც ჩემი შვილი გავაგზავნე? თუ ვიტყვით, რომ მამა და ძე, ანუ სულთა უფალი და უფლის ანგელოზი ერთ და იგივეა, მაშინ რომელმა უფალმა აწვიმა უფლისაგან სოდომ და გომორას ცეცხლი და წუნწუპა, ცეცხლი და გოგირდი? ჩვენი გზა არის სწრაფა სრულყოფისაკენ. რაც უფრო ვუღმავდებით სიტყვას, მით უფრო მეტ ნაკლს ხედავთ ჩვენში. შუქთან, საღთო შუქთან რაც უფრო ახლოს ხარ, მით უფრო ხედავ შენს თავს. ჩვენ უნდა შევიცვალოთ, თუ ისეთება დავჭით, როგორები საქამდე ვიყავით, ანუ ცოდვილნი, მაშინ დაღუპა გველის. არ ვუყუროთ სხვას, ვუყუროთ ჩვენს თავს. არ ვიხედოთ უკან, ვისწრაფოთ წინისკენ. სიტყვით რომ უთხრა ადამიანს გაკოცეო, მაგრამ არიანბო რომ მას რა მადლია? ვიძახოთ გვიყვარს ერთმანეთი, მაგრამ ეს არ ვაგრძნობინოთ ერთმანეთს, რას გამოველი აქედან? ასევე არ წმენაც, საქციელების გარეშე მკვდარია, მოქმედებების გარეშე კი უსარგებლოა. ჩვენ თუ ფიქრობთ, რომ გვაქვს ქრისტეს სული, უნდა გქონდეს კიდეც ქრისტეს სიტყვაც. ამისათვის საჭიროა ხშირად ვიკითხოთ წმინდა წერილის საღთო ისტორია, რათა უკეთესად გავეცნოთ ღმერთის ხასიათს და მის დამოკიდებულებას ადამიანებისადმი. წერილის კითხვა წარმოშობს ჩვენში შეგრძნებებს და მხოლოდ მაშინ გვექნება ნაყოფები. შეიძლება გიყვარდეს ის, ვისაც არ ესმის შენი და ვერ უგებ? შეიძლება გააბედნიერო ის, ვისთანაც თავად არ ხარ ბედნიერი? შეიძლება გიყვარდეს ის, ვინ ჩვენ სულს აფუჭებს? შეიძლება გულით შეიყვარო ისეთი საქმე, რასაც გულს ვერ უდებ დარგესმის? როგორ შეიძლება გიყვარდეს ვინმე, ვისაც ახლოს არ იცნობ? ღვთისმოშიში ადამიანი ამბობს: მე მინდა ცოდვისაგან ისე შორს ვიყო, რომ ვერც კი დავინახო ის, რადგან ღმერთის სიახლოვე ძალიან ძვიფაშია ჩემთვის. უფლის შიში ნიშნავს იმას, რომ შეგძულდეს ყველაფერი ის, რაც ძულს უზენაეს, როგორც ამბობს საღთო ზირაქი. უფლის შიში განდევნის ცოდვას. Timor Domini expellit peccatum, ეს ლათინურ იერონიმეს ტექსტი არის. შიში უფლისა მოფხვის ცოდვასა, ესაა ბაქარის ბიბლია ძველ ქართულად, ზირაქის პირველ თავის 27 მოხრე. შენ თვითონ არ გააკეთო ისეთი რამ, რაც სხვაზე რომ გაგეგო და ამ საქციელის გამო შეგეძულებინა ის. რა არის ყველაზე მთავარი? ყველაზე მთავარი არის სიყვარული. არ მინდა რომ ჩვენი სიყვარული დარჩეს უპასუხოდ. ერთად ჭამა ეს ვერ დაგვაახლოებს ერთმანეთის სიყვარულს, რადგან საჭმელი ღმერთთან ვერ მიგვაახლოებს. ნამდვილი სიახლოვე არის, როცა მჟღავნდება სიახლოვე ერთაზროვნებაში, როცა ურთიერთობა არის დამყარებული არა საჭმელზე, არამედ როგორც მე ვფიქრობ, ისე რომ ფიქრობ შენც, და კიდევ თუ შეხედულებას გვაქვს ერთნაირი. მეგობრობა ცდის არა სიმდიდრე და კარგი ცხოვრება, არამედ გაჭირვება. როცა ძნელბედობის ჟამს არ გაგექცევა ვინმე და არ მიგატოვებს, სწორედ გაჭირვებაში ვიცდებით, რამდენად გვიყვარს ერთმანეთი. ზოგჯერ სიტყვით მეცაზდევ ადამიანს, ვიდრე გულით. სიტყვით შეიძლება განკურნო ადამიანი და შეიძლება დაჭრა ან მოკლა.
შეიყვარო ღმერთი ნიშნავს გაიგო და დააფასო მისი საქმე. Როგორც ძველი აღთქმის კანონებით ვერ შეძლეს ახალი გულის შექმნა, ასე დღესაც. ტრადიციები და რიტუალები ვერ მოგცემს ახალ გულს. Უფალი უსაჩუქროდ არ მოდის ჩვენს გულში. Ნამდვილი შეხვედრა უფალთან უნდა მოხდეს ინდივიდუალურად, თითოეულის ჩვენს გულში. Ჩვენ იმიტომ ვინანიებთ ხოლმე ჩვენ შეცდომებს, რომ გვეშინი არ დავისაჯოთ ჩვენს მიერ ჩადენილი ცუდი საქციების გამო, რადგან დაწერილია. Ორჯერ ლუჩაიდან იგივე ცოდვას, რადგან ერთის გამოც ვერ გადარჩები და უშჩელი. ზირაქის რვიდის ვლა. Ეს არ არის ჭეშმარიტი მონანიება. Sinanuri are si is rodesats ase ilotseb gmertu ar minda rom chemshi iqos es tsodva agar minda ase tskhovreba imitom ki arunda moiparo rom dagijeren aramet kurdeba saertut arunda iqos shenshi patiebis tkhovna arnishnavs sinanuls tuki gurshi igive siave gaqs sheli moqvasis mimart ra azri aqs patiebis tkhovnas tuki igive susurebdi mas ra azri aqs sheni bodishis moqtas anda vinga gendoba sitqvaze tsu sheni mosebi martlis morchlis da კეთილის სამოსით მოსაჩვენებლად, ასე რომ თავს იტყუებ და სხვასაც დაბკოლებაში აბკოლებ. ჩვენ უნდა ვიცოდეთ ეშმაკის სუსტი მხარე და მას ასე ვებრძოლოთ, რადგან მანიც ის ჩვენი ტკივნეული მხარე და ზუსტად იქ გვირთხავს ის არს. მოციქული იოანე შეგვაგონებს, რომ არ გაგვიკვირდეს თუკი ქვეყანიერებას ვძულვართ. ჩვენ ვიცით, რომ სიკვდილიდან სიცოცხლეში გადავედით. ამბობს ის თავისი წერილის პირველი წერილის 3:13. როგორ გესმით პავლეს სიტყვები? Radgan sitoxqlis sulis julma Khriste Yesoshi gamatavisupla met sodvis da sikpilis julisgan romaelebis visorshi. Rogor pikrot ra unda ras unda nishnavdes sodvisegan tavisupleba? Vints Khriste irtsmuna misi sitsmidit gaitsmina da sodvili agara. Dges morzmuneebi eklesiebshi izakhia rom klavat sodvilebi aria. Yeso manakha khalks rom shesazdebelia sxeulshi utsodvela tskhoreba. Amito mabobs motsikuli Petres. Chveni sodvebi titon azi da zelze tavisi sxeulit rata ცოდვისათვის მკვდრებმა სიმართლისათვის ვიცოცხლოთ. პირველი პეტრეს წერილის 2:24. როგორ გესმით ცოდვისათვის მკვდარი? ქრისტე ცხომ ეტანჯა თქვენთვის და ნიმუშის დაგიტოვა, რათა მის კვალს მიყვეთ. პირველი პეტრეს 2:21. ქრისტეს სახარებით ვამსხვრეთ ეშმაკის ბორკილებს. როდესაც უფლის სიტყვაში ურჩებით, ის არის ჩვენში. ადამიანის გულში მკვიდრობს ღმერთი. სიტყვა ეს არის ის წყალი, რომელზეც იესო ესაუბრებოდა სამარიტა დედაკაცს, იაკობის ჭასთან. Tu davchit isetebi rogorebits vart araperi ar gamova ase tu ghmerti qaus da misi khar unda ipikro rom svasa tsqaus upali da isits misia ase aghsurdeba ghmerti samartianoba qol adamianze tu chven tavebs ki ar vikadagebt aramet gavatsrot adamianebs ghmertan urtiertobas ro chveni shemkhedvarit chveni sakcielebit da chveni ktsevebit adidon shem chveni shemokmedi mama rogorc iesum tvka tken khart marini tsutisoplisa და ასევე სინათლე. და იმ სასანთლეს მაგიდაზე გამოდარა მაგიდის ქვეშ, რომ გაანათოს ხალხი. ამიტომ ჩვენ ვართ სინათლის შვილები, ასე ვთქვათ, ნათლის შვილები, როგორც ამბობს და ჩვენ უნდა ვიყოთ მაგალითი სხვებისათვის. პირადად პირველ რიგში ჩვენს თავზე ვამბობ ამას. დავასრულოთ ჩვენი სიტყვის სახურება, მეგობრებო. აუცილებელია ხოლმე, რომ ეს მარტო ერთმა ადამიანმა არ გააკეთოს, არამედ ბევრმა ილაპარაკოს ამაზე. ეს დამოწმება უნდა მოხდეს, იქნება ეს თუმართ მოყვარეობა, ერთმანეთის მოკითხვა, მოზიარეობა აუცილებელი არის. მარტო შენთვის ილაპარაკო და გადმოსე ის, რაც ვთქვათ, ნებისმიერ შეგიძლია წაიკითხოთ ბიბლიაში, ეგრე არ არის. ბიბლია ყველაზე ერთი წიგნია, მაგრამ ამდენი დაყოფები, ამდენი დენომინაცია არსებობს, რომლებიც ასე არ უღმავდებიან საკითხებს. ამიტომ ინდივიდუალურად უნდა მივუდგეთ ამ საკითხს და ჩვენ უბრალოდ უნდა ვიყოთ დამხმარე სხვებისთვის, რომ ისინიც გავაზიაროთ და რა თქმა უნდა ჩვენი ნუგეში იესო ქრისტეა და ჩვენი უფალია, ჩვენი ხსნელია, რომელსაც ველოდებით სიხარულით და არ გვეშინია მისი გამოჩენის. და ეგ აკურთხოთ უმაღლესი წოდებისათვის იესო ქრისტესი, ჩვენი უფლის ღმერთმა და მამამ. ამინ.